საღამომშვიდობისა. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. სანამ დავიწყებთ ტაროს საჯარო გაშლას, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო, აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. შემდეგი ნაბიჯი. ანუ რა შედეგს გამოიღებს ნაბიჯი, რომელსაც თქვენ აპირებთ, რომ გადადგათ. სამი ვარიანტი. ტაროს კარტი გაიშლება სქემის მიხედვით. ოთხ პოზიციად და დავსვავთ ასეთ შეკითხვებს. თქვენი ახლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაში იმყოფებით? პირველი. იქით სამით ავჩეხავ კარტს. კიდევ თხოვს. აი ესე. შემდეგ პირველი, თქვენი ახლანდელი სიტუაცია. მეორე. ის, რასაც ახლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას. და ეხლა არ უნდა აკეთებდეთ. მეორე. მესამე. ის, რაც სწორედ ეხლა უნდა გააკეთოთ და სწორედ ეხლა გჭირდებათ, რომ მიაქციოთ ყურადღება. ეს არის მესამე. მეოთხე. რა შედეგს გამოიღებს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი? აი ესე. პირველი. თქვენი ახლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით? თქვენი ყურადღება მიმართულია ორი მიმართულებით, ორ რამეზე გაქვთ გამახვილებული ყურადღება. აი ეს ორივე წარმატებული განვითარება ექნება ამ ორივე მიმართულებას. აბა ვნახოთ მეორე რა არის. მეორე. ის, რასაც ახლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას. თქვენ ახლა ამ ეტაპზე არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას თქვენს გრძნობებს, თქვენს აიხლანდელ პირად საკითხებს და აბა რატომ? აბა შევეკითხოთ ეს რას მეუნება ეს კარტი, იმიტომ რომ მე აქ ვხედავ ორ მხრივ სიყვარულს. რამდენად არის ეს თქვენი პირადი ცხოვრება? ასე ვთქვათ, პირადი საკითხები, რამდენად გაკმაყოფილებთ თქვენ? არ გაკმაყოფილებთ თქვენ. და ამიტომ შესაბამისად, ესე იგი, აქაც ესეთი შეკითხვა იყო, რასაც ახლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას. თქვენ გირჩევთ ტარო, რომ აი ამ პიროვნებაზე არ გაამახვილოთ ყურადღება, ვინაიდან ეს არ არის სათქვენო. მესამე, ის, რასაც სწორედ ახლა უნდა აკეთებდეთ და რასაც უნდა მიაქციოთ სწორედ ახლა ყურადღება. აი, თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება და სწორედ აი ამ მიმართულებით უნდა წარმართოთ თქვენი ცხოვრება. ხომ გესმით? და არა აი ამით. ესე იგი, როგორც ჩანს, თქვენი პირადი ცხოვრება, აი ნახეთ ახლა, მინდა დავუსვა შეკითხვა. აი ასეთნაირი, რა განვითარება ექნება აი ამ თქვენს შეყვარებულთან, ამ თქვენს ურთიერთობას. აბა ვნახოთ. აი ნახეთ. დასრულება ჩანს. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან არის დასრულების პირზე. და არ უნდა, საერთოდ არ უნდა იფიქროთ აი ამ ურთიერთობაზე, რამდენადაც ამას პერსპექტივა არ აქვს, მაგის თქმა მინდა. ხოლო რა შეეხება აი ამ პოზიციაზე განლაგებულ აი ამ არკანს, ეს არის ის, რასაც სწორედ უნდა აქცევდეთ ყურადღებას, გესმით? მთელი ენერგია და მთელი ყურადღება უნდა მიმართოთ სწორედ აი ამისკენ. რაღაც დაისახეთ მიზანი, თქვენ უკვე გექნებათ თქვენი მიზანი და თქვენი ჩანაფიქრი და მთელი ენერგია მიმართეთ მისკენ. და არის აბსოლუტურად განხორციელებადი. შეხედეთ? აი. დასკრინეთ ეს არკანი და შეინახეთ.
შემდეგ მეოთხე, რა შედეგს გამოიღებს თქვენი გადადგმული ნაბიჯი? აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი, რასაც აპირებთ, თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი შედეგს ვერ გამოიღებს. რა გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, არ ვიცი, მაგრამ ტაროს კარტი გიჩვენებთ, რომ შედეგს ვერ გამოიღებთ. ისევ და ისევ გეუბნებით, რომ ტარო გირჩევთ, რომ აი სწორი გზა, სწორი არჩევანი არის აი აქ და ამაზე გაამახვილოთ ყურადღება. კიდევ გაჩვენებთ ამ არგანს, აი ეს არის რაც მოგიტანთ მართლა ჭეშმარიტ ნამდვილ წარმატებას. ეს არის პირველი ვარიანტი. დამავიწყდა მეთქვა, რომ ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ეს არის პირველი ვარიანტი. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. შემდეგი ნაბიჯი. რას მოგიტანთ აი ეს შემდეგი ნაბიჯი? მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. ეხლა ვშლით მეორე ვარიანტს. პირველი. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია. მეც კიდევ აღჩეხავ. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია. მეორე. ის, რასაც ეხლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას და ეხლა არ უნდა აკეთებდეთ. მესამე. ის, რაც სწორედ ეხლა გჭირდებათ, რომ მიაქციოთ ყურადღება. მესამე და მეოთხე. რა შედეგს გამოიღებს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი? აბა ვნახოთ. პირველი. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია. თქვენი ეხლანდელი სიტუაცია, ეს არის რაღაც მძიმე პერიოდის შემდგომი პერიოდი, ასე ვთქვათ, რაღაცა დამთავრდა თქვენს ცხოვრებაში, რაღაცა ერთი ეტაპი, რომელმაც თქვენ ძალიან დაგაფიქრათ და ძალიან როიტყვენ, აი ჩაგაფიქრათ და ამაზე ფიქრობთ. შეიძლება ითქვას, რომ აი დიდი რაღაცა გამოცდილება შეგძინათ აი ამან, აი ამ რაღაცამ, რაც გადაიტანეთ. მეორე. ის, რასაც ეხლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას, არის ეს. ესე იგი, აბა ვნახოთ, ეს არის ბედნიერების და ჯვრის წერის კარტი და ამ ეტაპზე თქვენ ამას არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას. დიახ, არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას, ნამდვილად მასია. ამ ეტაპზე არ უნდა აქცევდეთ ამას ყურადღებას და აბა რასაც უნდა აქცევდეთ ყურადღებას და რაც სწორად ეხლა გჭირდებათ, აი ზუსტად ეხლა გჭირდებათ, აბა რა არის ეს? ეს არის, ჩემო ბატონო, თქვენს ცხოვრებაში თუ არ არის, მაშინ იქნება აუცილებლად მამაკაცი, რომელიც შეძლებულია, ფინანსურად ძლიერი პიროვნება. ფინანსურად ძლიერი პიროვნება და აი იცით რა არის, აი როგორც ეტყობა, ეს პირადი ცხოვრებაა თქვენი. ერთი წამით. აბა ვინი დგა ამ, აი აქ ვინი დგა, რაზედას თქვენ ნერვიულობთ ეხლა? ხო, დიდი გულის ტკივილი გაქვთ, მოკლედ რაღაცა პირადი ცხოვრება აქ თქვენი დამალული აი ამ ორ კარტში და როიტყვენ აი ამის წინ წარსულში იყო ძალიან ისეთი არასასურველი თქვენი პირადი ცხოვრება, რომელმაც ძალიან გული გატკინათ, ასე ვთქვათ. მერე რა მოხდა? ცხოვრება გრძელდება, ჩემო კარგო. ამ ეტაპზე თქვენ ნუ ფიქრობთ ამაზე, გულის ტკივილზე ნუ ფიქრობთ და განაგრძეთ ცხოვრება, იმიტომ რომ თქვენ ძალიან კარგი ბედი გელოდებათ. აი ამ მამაკაცის სახით. და აი სწორედ აქეთკენ უნდა მიმართოთ თქვენ ყურადღება. აი ამის მიმართულებით. თუ ეხლა არ იცით ვინ არის, აუცილებლად გამოჩნდება. შემდეგ მეოთხე. ნაბიჯის გადადგმა რას მოგიტანთ? ამ ეტაპზე, კიდევ გეუბნებით, ამ ეტაპზე ნაბიჯის გადადგმას ტარო არ გირჩევთ, იმიტომ რომ უკვე დასრულებულია. დასრულებულია ეს, ჩემო კარგო, ეს თქვენი, აი ეს. ეს არის წარსული უკვე.
აი ეს არის წარსული და ნუ ნერვიულობთ ამაზე. გაუშვით წარსულში და თქვენი ნაბიჯის გადადგმა აი ამას ვეღარ დააბრუნებს. ეს არის გასაშვები. გესმით? ეს ისედაც გასაშვები იყო. და ამიტომ ნუ ნერვიულობთ ამაზე. ჯობს მიმართოთ ყურადღება აი ამისკენ. გესმით? ჩემო კარგო. აი ეს დასკრინეთ და შეინახეთ. ესე იგი, ეს არის მესამე, ის რაც სწორად ეხლა გჭირდება. სწორედ ეხლა გჭირდებათ, რომ მიაქციოთ ყურადღება. აი ეს. თუ არ იცნობთ ასეთ ადამიანს, ცოტა ფინანსურად ძლიერ ადამიანს და ძალიან რეგულარულად შემდგარი მამაკაცია, გესმით? პიროვნულად შემდგარი. თუ არ იცნობთ, მალე გაიცნობთ. ხო, აი ეს იყო მეორე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ის ვარიანტი იქნება თქვენი. მესამე ვარიანტი ტარო იშლება ასეთ თემაზე. შემდეგი ნაბიჯი, ანუ რას მოგიტანთ ის შემდეგი ნაბიჯი. სამი ვარიანტი, ეს არის მესამე ვარიანტი. პირველი, თქვენი ახლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით, ის რასაც ახლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას. მესამე, ის რაც სწორედ ახლა გჭირდებათ, რომ მიაქციოთ ყურადღება. და მეოთხე, თქვენი გადადგმული ნაბიჯი, რა შედეგს გამოიწვევს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი. რა შედეგს გამოიღებს? ახლა ნახეთ რა ხდება აქ. თქვენი ახლანდელი სიტუაცია. თქვენი ახლანდელი სიტუაცია არის ასეთი: ხარტი შეყვარებული, იმედი გაქვთ, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად წარიმართება, ეს ყველაფერი. აბა ნახოთ ახლა ის, რასაც ახლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას, არის ეს. არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას ამას, შემოკარგო. თქვენი გონება არ უნდა იყოს დაინტერესებული აი ამითი, აი ამ პირადი ცხოვრებით, თუ აი ამ პირადი, აი ამ პიროვნებით არ უნდა იყოს დაინტერესებული. მოკლედ ეს არის მესამე ვარიანტი და რაღაც უკვე მესამე ვარიანტშიც ამოდის რაღაცა ესეთი ძალიან დარღვეული ურთიერთობა. ხო, რასაც ტარო გეუბნებათ, ესე იგი თქვენ არ უნდა იყოთ აი ამ ურთიერთობით დაკავებული დღეს, რამდენადაც პერსპექტივა აქედან არ ჩანს. ის რაც სწორედ ეხლა გჭირდებათ, რომ მიაქციოთ ყურადღება. აი, რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? უნდა მიაქციოთ ყურადღება იმას, რომ ეს თქვენი ურთიერთობა მიდის დასასრულისკენ და რომ არ უნდა მოტყუდეთ, თავს ნუ იტყუებთ. ხო, გესმით? თავს ნუ იტყუებთ. რა შედეგს გამოიღებს თქვენი გადადგმული ნაბიჯი? თქვენი გადადგმული ნაბიჯი შედეგს გამოიღებს იმას, რომ ეს მამაკაცი ჯერ ისედაც წამსვლელი იყო. რა ვიტყვი, უკვე აი რაღაც ისეთი დაბინდული ის აქვს რაღაც გონება და თვითონაც არ იცის რას აკეთებს. მოკლედ გადის თქვენი ამ სიყვარულის სფეროდან, მიდის მთლიან ზურგი აქ შექცეული და გადის. ხო, აი ეს არის მესამე ვარიანტი და ნამდვილად არ მინდა ახლა ასეთ ვარიანტზე და ასეთ ინფორმაციაზე დავასრულო ეს საჯარო გაშლა და დავამატებ კიდევ ერთ ვარიანტს. გამოვა მთლიანად 4 ვარიანტი. ნახოთ, იქნებ ეს კარგი ინფორმაცია მოგვაწოდოს ტარომ. ნახოთ, გაგვახაროს მეოთხე ვარიანტი. იშლება საჯარო გაშლა, ტარო იშლება ასეთ თემაზე. შემდეგი ნაბიჯი, რას მოგიტანთ ეს შემდეგი ნაბიჯი? სამი ვარიანტი, უფრო სწორად სამი ვარიანტი გავშალეთ და ეხლა მეოთხე ვარიანტი შლით. პირველი, თქვენი ახლანდელი სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით ეხლა. მეორე, ის რასაც ეხლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას. მეორე. მესამე, ის რასაც სწორედ ეხლა უნდა მიაქციოთ ყურადღება, ეხლა არის საჭირო. მესამე. და მეოთხე, რა შედეგს გამოიღებს თქვენს მიერ გადადგმული ნაბიჯი?
აი ეს პირველი თქვენი ახლანდელი სიტუაცია. აბა ვნახოთ თქვენი ახლანდელი სიტუაცია არის ასეთი. ძალიან სასიამოვნო შეჩერებული ეს პირადი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან და ძალიან სასიამოვნო საუბარი გაქვთ ამ პიროვნებაზე. აბა ვნახოთ ამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელებას. აბა ვნახოთ. ნახოთ. ო, შეჩერებულია რაღაც ეს ურთიერთობა დროებით. აბა შემდეგ ვნახოთ, ახლა გადავიდეთ მეორე. ის რაცაც ახლა არ უნდა აქცევდეთ ყურადღებას, აბა რა არის ეს? თქვენ მთლიანად ფიქრობთ იმაზე, რომ ეს ურთიერთობა არის დასრულებული. თითქოს ვნახოთ, რამდენად არის რეალურად დასრულებული ეს. არ არის დასრულებული ეს ურთიერთობა. არ არის დასრულებული. მესამე, ის რაც სწორედ ახლა გჭირდებათ, რომ მიაქციოთ ყურადღება. თქვენ უნდა მიაქციოთ ყურადღება აი ამ პიროვნებას, გესმით, რომელიც არ აქტიურობს ამ ურთიერთობაში. გესმით, მაგრამ თქვენკენ აქვს ყურადღება მოქცეული. არ აქტიურობს. იქნებ თქვენი აქტიურობთ და თქვენ გადადგათ ნაბიჯი. აბა მოდით ნახოთ რა შედეგს გამოიღებს თქვენი გადადგმული ნაბიჯი. აბა ვნახოთ. აი რა შედეგს გამოიღებს შემოკარგო. აი სწორედ ეს მინდოდა. შედეგს გამოიღებს ძვირფას. აი ასეთ ბედნიერი ძალიან დაწყვილებული ბედნიერი ურთიერთგაგება, ფინანსური სიძლიერე, უძრავი ქონება, აი ყველა დონეზე რომ გაგიმართლებთ, გესმით? უბრალოდ რაღაცა ესე ჩანს ამ ადამიანის ის ჩანსა ქვია უმოქმედობა, რაღაც პასიურობა, გესმით? თქვენ არ გეკონოთ რომ ეს ურთიერთობა არის დასრულებული? არა ბატონო, არ არის დასრულებული. აქ რაღაცა გამოჩნდა, ცოტა კონფლიქტური ურთიერთობა, უფრო სწორად რაღაც ცოტა ხნით წასულია თქვენი ცხოვრებიდან. რაღატომღაც რაღაც დაფიქრებულია რაღაცაზე. შემდეგ აქ ჩანს თქვენი სევდა და თქვენი დეპრესია, რომ გონიათ რომ დასრულდა, მაგრამ არ არის ეს დასრულებული, ნამდვილად არ არის დასრულებული. და აი ჩანს ეს პიროვნება, რომელსაც უნდა მიაქციოთ თქვენ ყურადღება, გესმით? ის ელოდება თქვენგან ყურადღებას, რომ გადადგას მან ნაბიჯი. ეს არის მოლოდინის რეჟიმში, ხო გესმით? და აი ეს კი, აი თქვენი გადადგმული ნაბიჯი რა შედეგს გამოიღებს? ძალიან მიხარია, რომ აი ეს მეოთხე ვარიანტი, აი ასეთი ინფორმაცია წამოვიდა ტაროდან. მოკლედ გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და რაღაც ღვთის მფარველობას. ეს იყო შემოკარგებო მეოთხე ვარიანტი. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ის იქნება თქვენი. ხლა ზოგს აინტერესებს, რატო ამბობთ ესეო და რატო თავიდანვე არ ამბობთ, რომ აი ავირჩიოთ რომელიმე ვარიანტიო. შემოკარგებო, იცით რატო? იმიტომ რომ დაუშვათ თქვენ აირჩიეთ მესამე ვარიანტი, ხო? აი ესევე დასაწყისშივე. შეიძლება ეს მესამე ვარიანტი იყოს ძალიან ცუდი ინფორმაცია, ხო გესმით? და არ მინდა რომ დაპროგრამდეთ იმ ცუდი ინფორმაციით. მე მირჩევნია რომ შემოგთავაზოთ აი ასე, რომ რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს არის თქვენი. მე მგონი კარგი წინადადება ჩემი აზრით. იმიტომ რომ დაპროგრამება იცი საერთოდ ტარომ და არ მინდა რომ აი რომელსაც აირჩევთ დაუშვათ, ხო შეიძლება უარყოფითი ინფორმაცია იყოს, ხო? არ მინდა რომ დაპროგრამდეთ, ეს არ მეტი არაფერი. კარგით, აი ესე მივედით ბოლომდე. გავშალეთ 4 ვარიანტი ასეთ თემაზე. შემდეგი ნაბიჯი. რას მოიტანს ეს შემდეგი ნაბიჯი თქვენ ცხოვრებაში? ხო, ესე იგი, მინდა აქვე შეგახსენოთ, რომ ონლაინ რეჟიმში შეგიძლიათ, ესე იგი, შეგვიძლია უფრო სწორად ჩავატაროთ პერსონალურად ტაროს გაშლა WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577433. რამდენ შეკითხვასაც მოინდომებთ, იმდენი შეკითხვა შეგიძლიათ დაასვათ ტაროსთან და მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი.
თქვენსა და ტაროს შორის. Მე მოგაწოდებთ ინფორმაციას. Მოიწონეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატვა იქნება თქვენი მხრიდან ტაროს მიმართ. Ასე რომ გისურვებთ შემოკარგებო წარმატებას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და დაწყვილებას და დიდ სიყვარულს. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.